თავისუფალი უნივერსიტეტი ახალი არხი და ლიბიჯა წარმოგიდგენთ ერთობლივ ლიტერატურულ პროექტს ინტერპრეტაცია. დღევანდელი ჩვენი თემა მე ვფიქრობ არის რაღაც აზრით განსაკუთრებული, იმიტომ რომ ჩვენ ვეხებით თუ კი შეიძლება ვთქვათ ქართულ ლიტერატურაში და გნებავთ კულტურაში საკულტო ნაწარმოებზე ვისაუბროთ, ალბათ ერთ-ერთი მათგანი ნამდვილად არის კონსტანტინე გამსახურდიას დიდოსტატის მარჯვენა. სხვა საკითხია, ვინ როგორ უყურებს ამ ამბავს. ფაქტია, რომ ტექსტზე ვთქვათ ადამიანები თუნდაც საბჭოთა პერიოდში ღამეებს ათენებდნენ, მე მახსოვს ჩემი ბავშვობაც, როცა ადამიანები თქვათ ირქმევდნენ გნებავთ არსაკიძეს, გნებავთ შორნას და ასე შემდეგ, ანუ მათი გმირების ცხოვრებით ცხოვრობდნენ. თუმცა დაახლოებით 2000-იან წლებში, როცა მე უკვე უნივერსიტეტში ვსწავლობდი, შევამჩნია ერთგვარი სკეფსისი, რაც თქვათ ჩემთვის, რომელიც თქვათ სხვა ინერციაზე იზრდებოდა, მე გულისხმობ სკოლას, იყო რაღაცნაირად მოულოდნელი. აღმოჩნდნენ ადამიანები, ჩემი მეგობრებიც მათ შორის, რომლებიც ამბობდნენ, რომ კონსტანტინე გამსახურდია არ არის იმ მასშტაბის მწერალი, რა მასშტაბითაც მას მოიხსენიებდნენ. ხას უსვამდნენ თუნდაც მის მანერულობას, თუნდაც იმას, რომ მისი ტექსტები რაღაც აზრით მათი შეხედულებით არ თანხვდებოდა იმ პერიოდის რომანს და ასე შემდეგ. ამ ყველაფერზე და იმაზეც, თუ როგორ უყურებთ კონკრეტულად იმ ტექსტს, რომელსაც ჩვენ დღევანდელ გადაცემაში შევეხებით, გულისხმობთ კონსტანტინეს დიდოსტატის არსაკის მარჯვენას, რომელსაც ერთი მხრივ შეიძლება ძალიან გრძელი სათაური ჰქონდეს, მაგრამ დიდოსტატის მარჯვენად მოიხსენიოთ, ძალიან მარტივი იქნება. ამ შემთხვევაში დავიწყოთ ზოგადი კითხვით და ამ კითხვას დავსვამ, შეგახსენებთ და გაგაცნობთ, რომ ჩვენი სტუმრები არიან ბატონი ლათო პაიჭაძე და ბატონი ირაკლი კაკაბაძე. კითხვა იქნება შემდეგი და საწყისი მდგომარეობის გათვალისწინებით ზოგადი. როგორ უყურებდით თქვენ იმ პერიოდში კონსტანტინეს დიდოსტატის მარჯვენას, როცა სკოლაში სწავლობდით, როცა უნივერსიტეტშიც სწავლობდით, ან გნებავთ თქვათ უნივერსიტეტის ასაკის იყავით და რა ხედვები გაქვთ დღეს ამ მიმართულებით? დავიწყოთ. კი ბატონო. შეიცავთ რა თქო. ხო. თქვენი ხედვა ერთი მხრივ და ნუ თუ გინდა მივაბათ თქვათ გარემო სხვა ადამიანებს. ზოგადად ალბათ როგორც ყველა გემოვნებაში რაღაცა დაგება, ლიტერატურული გემოვნებაც იცვლება და რა თქმა უნდა რაღაცა წარმოდგენებიც. ფაქტობრივად ვფიქრობდი, რომ წამეკითხა კიდე თუ არა დაუშვათ და გადამეხედა თუ არა ნაწარმოებისთვის, იმიტომ რომ რაღაცნაირად რომ მოვდიოდი პასუხებს გზნობდი, მაგრამ ჩავთვალე რომ აღარ უნდა წამეკითხა, იმიტომ რომ რაღაცა სკოლისა და უნივერსიტეტის ის განწყობა ჩემი უკვე ჩამოყალიბებული მაქვს და ვეღარ დაუბრუნდებოდი. მე მაგალითად მახსოვს თქვენს წინაგადაცემაში ზაალმა თქვა სკოლასთან დაკავშირებით, რომ ვაჟა უფრო რაღაცა პოპულარულია და უფრო ინტერესი იწვევს დავუშვათ მოსწავლეებში და გაიხსენა, რომ დიდოსტატი იმდენად არ არ დავუშვათ კონსტანტინე გამსახურდიას ეს ნაწარმოები. მე პირიქით მახსოვს ჩემი პერიოდში. ნუ სიმართლე გითხრათ, მე თუ მთლად პირიქით არა, ანუ ვაჟაც მახსოვს, რომ ინტერესი იწვევდა და კონსტანტინე. კი, მაგრამ მახსოვს, რომ უფრო მეტად დავუშვათ დიდოსტატის მარჯვენა, დიდი პოპულარობის სარგებლობა. ნუ გოგონებში კიდე უფრო მეტად, ჩემი აზრით. რა და ჩემი დავუშვათ დაკვირვებით. მე მაგალითად არ შემცვლია წარმოდგენა, იმიტომ რომ მაშინაც ჩემთვის ზედმეტად პათეტიკური იყო დავუშვათ ნაწარმოები და ზედმეტად რაღაცა არ მინდა ეს სიტყვა თქვა, მაგრამ გაპრანჭულობას ვერ ავწდებით ალბათ. რას გულისხმობ აი ამ გაპრანჭულობაში, თქვა სტრუქტურას, რომანის ენას და სხვა მხრივ არერჩი. ჩემთვის ეს ის ნაწარმოები, რომელიც დეტალები ჭამენ დავუშვათ მთლიანობას თვითონ შეგნით და ჩემთვის დღემდე ესეთ ნაწარმოებად რჩება. და როგორ გასწავლიდნენ? ბარემ ამასაც შევეხოთ და შემდეგად. მოდი, აქ უფრო ისე არის, დავუშვათ საბჭოთა ინერციით ლიტერატურა ყოველთვის რაღაცა ცუდად რო თქვათ, ურა ვაშა პატრიოტიზმის მატარებელი საგანი იყო, როგორც ისტორია. და ის ნაწარმოები, რომელიც ხელს უწყობდა, რომ ეს კარგად გამოევლინათ, ჩვენი დავუშვათ მასწავლებლები მას კარგად ახერხებდნენ, რომ მეტი პათეტიკა ჩაედოთ და მეტი რაღაცა. და შენ იყავი ალბათ იშვიათი გამონაკლისი, რომელიც ფიქრობდა, რომ ეს არიყო თქო ის ტექსტი, რომელიც ამას იმსახურებდა. სხვათაშორის ეს ტექსტი საჭიროც იყო სკოლაში, იმიტომ რომ ამ ტექსტს მოყვებოდა ხოლმე რაღაცა რელიგიური, პოლიტიკური ნიშნით რაღაცა დისკუსია და საინტერესო განხილვები მოყვება ხოლმე. გააჩნია ხა ფასილიტატორი ვინ არის ხოლმე იმ მასწავლებელზე არის დამოკიდებული, ხო? კი ბატონო, დიდი მადლობა, თქვენ რას ვიტყვით? მე რომ სკოლაში გავდიოდი ამ ტექსტს, ეს იყო 1984-85 წლები. ანუ გაგანია არა, მაგრამ საბჭოთა პერიოდი. ესე რომ შეიძლება მიჭirdes ახლა სრულად იმ სტაბილიზების აღდგენა, მაგრამ ერთი რამ მახსოვს ზუსტად, განსაკუთრებით აღფრთოვანებული ამ ტექსტით არ ყოფილვარ და არც მეხვია ისეთი ხალხი, ირგვლივ სკოლას გულისხმობ ყოველისა, რომელიც დამიწყებდა რწმუნებას, რომ ნუ აი ამაზე ზევით ტექსტი არ არის და ეს ყველაზე მაგარია. როგორ მასწავლიდნენ არ მახსოვს, მართლა გითხრათ, როგორ ჩანს მასწავლიდნენ ისე, რომ
ყოველშვაში აღფრთოვანებას ვერ გადაეფარა რაღაცა კრიტიკული დამოკიდებულება ამ ტექსტისადმი. თან მაშინ საბჭოთა დროს ალბათ ერთეული მასწავლებლები თუ ახერხებდნენ გაიგებინებინათ მოსწავლეებისთვის კარგად, რომ ტექსტი რა იყო, ადეკვატურად აეხსნათ ეს. და უნივერსიტეტში, როცა ამის სწავლების დრო მოვიდა, ჩვენ გვა კონსტანტინე გამსახურდიას შვილს ვაკურდებოდით ლაივში, ასე ვთქვათ, და იქ აღარ გვეცავლა ტექსტების კიდე. ეს დრო იყო რა, 90-იანი წელი იყო და 90-91 წლები და იმ დროს, თუმცა იმ დროს განსაკუთრებით პოპულარული იყო. სწორედ მაგით არ წამიკითხავს მას მერე. ვიცით, ამ ტექსტს ვუბრუნდებოდი ხოლმე ცალკეული პასაჟებისთვის, ციტატებისთვის, მაგრამ თავიდან ბოლომდე წავიკითხე კიდევ ერთხელ აქ მოსვლამდე სამი დღით ადრე. და უნდა გამოტყდე, რომ შთამბეჭდილების სტილების გარშე არ დარჩენილა. ამ ტექსტს არ გამომართლა ჩემი აზრით. იმიტომ რომ მას ეცნობიან სიყმაწვილეში, მე რჩებიან იმ წარმოდგენის ამარა და მე ებძვიან იმ წარმოდგენას, რომლებიც ჩამოუყალიბდა. ასეები, ანუ მე უბრალოდ თან დავძენ, რომ ერთი მხრივ კრიტიკოსები არსებობენ, ბუნებრივია, მაგრამ მეორე მხრივ არსებობენ ადამიანები დღესაც, რომლებიც ახლა ცლად ესეთ რომანტიკულ თვალსაზრისით არ უყურებენ, მაგრამ ამბობენ, რომ ეს არის იშვიათი ტექსტი მე-20 საუკუნის დასაწყისში, რომლის სტრუქტურაც არის ევროპული ყაიდით გამართული, ან თელის თქვათ კონფლიქტები, თქვათ პერსონაჟების, თქვათ ასე თუ ისე კონფიგურაცია. ანტიკურ ტრაგედიებსაც იძახია, რომ ანტიკურ კი და თქვათაც რომ ეს ადამიანები ამბობენ, რომ ნუ მეორე მხრივ დღეს ამბობენ, რომ თქვათ ჯაყოს ხიზნები არის იმ პერიოდის საუკეთესო რომანი, მაგრამ იგივე ადამიანები ამბობენ, რომ სტრუქტურის თვალსაზრისით გაცილებით გამართული არის კონსტანტინეს როგორც აი თქვათ ევროპული ყაიდის რომანი, ვიდრე ჯაყოს ხიზნები. შეიძლება სხვა მხრივ მას თავისი ძლიერები ჰქონდეს, მაგრამ აი ამ ხრივ თუ დაკვირები ხართ. სტრუქტურული შესწავლა ტექსტის, ეს ხო მოგესალმებით ყოველთვის არათუ სუსტი წერტილი, არამედ საერთოდ თეთრი ლაქა ლიტერატურის სწავლებაში ჩვენთან. სკოლაში განსაკუთრებით სტრუქტურას არავინ არ იხილავდა ხოლმე. იხილავდნენ შინაარსს, ვთქვათ, დედააზრს და ასე შემდეგ. შორენას სახე დედოსტატის. როცა უფრო არ გამომართლა გულისხმობ იმასაც, რომ დიდწილად დედოსტატის მარჯვენას, როგორც თუ მარჯვენის პრობლემატიკა მოხაზა თვითონ ავტორმა ბოლოს თაობაში, რომელიც წაუმძღვარა ამ წინგს 1999 წელს და გამოდის, რომ 4 ათეული წლის მანძილზე, მეტი რა 4 ათეული, თითქმის 5 ათეული წლის მანძილზე, 5 ათეული წლის, მე თუ არა 90-იანის მე რა ხდებოდა, არ ვიცი. ამ ტექსტს განიხილავდნენ ავტორისავე მოცემული პრობლემატიკის მიხედვით. ეს არის ხელოვანის ბედი ტირანულ სახელმწიფოში, აღარ ჩამოთვლი იმ კლიშეებსაც, იცის ახლა ყველა მე-11 კლასელმა. კი ბატონო, მაგრამ მოდი ახლა კითხვა ასე დავსვათ, მაშინ მოვაშოროთ ეს ტირანული სახელმწიფო და დავწოთ ხელოვანის ბედი. ამას ეხება გარკვეულწილად. აა მე ვფიქრობ, რომ ეს არის მეორე ხარისხოვანი. ვფიქრობ, რომ არსაკიცე საერთოდ მეორე ხარისხოვანი თუ არა მესამე ხარისხოვანი პერსონაჟიც კი შეიძლება იყოს. აა იყოს ამ რომანში. ეს არის რომანი გიორგი პირველზე რეალურად. ეს არის პოლიტიკური რომანი და არა ისტორიული რომანი. თუ ეს არის პოლიტიკური რომანი, მაშინ შეიძლება ეს კრიტიკული თვალითაც დავინახოთ. საბჭოთა კავშირის მიმართ. შეიძლება, კი. თუმცა გამომართლა იმ პერიოდში ამ რომანს და პირიქით რაღაც უფრო დადებითი გამოძახილი. შეიძლება, იმიტომ რომ ისტორიული შენიღვა ჰქონდა, ისევე როგორც კონსტანტინეს თითქმის ყველა რომანს, ნუ გარდა თქვა. Ну, ალეგორიული იყო ნამდვილად, რაღაც ალეგორიულს დავინა. კი, ნამდვილად არის ალეგორიული, მაგრამ ფაქტი არის, რომ იმ პერიოდის ყველაზე დაუშვათ ისეთი გამორჩეული სოციალისტური კრიტიკის მამები პირიქით აქებდნენ და ბესარიონ ჟღენტი პირველი იყო, ვინც იძახდა, რომ ასეთ ბესარიონ ჟღენტი, რომელიც ხათაშორის კონსტანტინეს ებრძოდა სხვა ფრონტებზე ძალიან ხშირად. ხო, პირველი კრიტიკა მე ვინც ვიცი, რომ გამოთქვა რომელთან დაკავშირებით, იყო ემიგრაციის საშუალი გრიგოლ რობაქიძე. Ну, იმას უფრო დაუშვათ ისეთ საკითხებს ჰქონდა, იქ საკრალურ პრობლემებს ეხებოდა და რელიგიურ პრობლემებს. ხო, ენობრივ თვალსაზრისით იგი. არა, აქ იყო ლაპარაკი, რომ ზუსტად ამ პერიოდში 1929 წელს, როდესაც ნათოფში ხო დაიბეჭდა პირველად ამ პერიოდში ეკლესიის ასეთი დაუშვათ. კი, ამ საკითხს უნდა შევეხოთ აუცილებლად. ანუ რამდენად არის ეს რომანი რაღაც აზრით სეკულარული სახელმწიფოს, ვთქვათ, ადვოკატი იმ პერიოდში, იქიდან გამომდინარე, რომ ნელ-ნელა, ვთქვათ, აგრესიული ფორმებითაც კი იმ პერიოდში მიდიოდა ბრძოლა რელიგიის წინააღმდეგ. შენ თვითონ სწავლობდი, ვთქვათ, სასულიერო აკადემიაში გარკვეული ხნის წინ და ნუ ამ თვალსაზრისითაც ხო არ შეგიხედავს, ან რა დამოკიდებულება აქვს საერთოდ სასულიერო პირებს? ეხლა მე რაღაც რამოდენიმე მაგალითს მოვიყვან, რომელიც ამ რომანს რაღაც ბედის წერასავით დასდევს, რომ მითი, მისტიკა რაღაცა დაყვება. დათომ ახსნა კიდევაც დავუშვათ ზვიადი, ხო? მე ხშირად გამიგონია, რომ 99 წელს, როდესაც ეს რომანი გამოაქვეყნა, მას შეეძინა დავუშვათ კონსტანტინეს და ამის გამო უწოდა ზვიადი.
გამიგია დაუშვათ ისეთი რაღაცა, რომ თითქოს მაშინდელმა კათალიკოსმა თორსტებ ეფრემმა დაიბარა კიდევაც და თხოვა, რომ რაღაცნაირად შეეცვალა ან უარი თქვა გაგრძელებაზე დაუშვათ ან რომელიც, იმიტომ რომ ეკლესიის წინააღმდეგ დაუშვათ დაინახა. ასეთი რაღაცას გამიგია. გამიგია ისეთი რაღაცა, თითქოს სტალინმა წაიკითხა და ღამის სამსაათზე ბერიას დაურეკა და უთხრა, რომ თურმე არ ვიცოდი რა მაგარი მწერალი ყოლია ეს კონსტანტინე გამსახურდიაო. აი ძალიან ბევრი დაუშვათ ესეთი რაღაც დაყვება ამ თვითონ რომელიც ისეთია, შეიძლება ითქვას, რომ განაპირობებდა, რომ მის გარშემო უამრავი ლეგენდა და მითი შექმნილიყო. და დღეს რა ინერციებია ამ თვალსაზრისით? მე ვფიქრობ, რომ დავუშვათ აი ამ კუთხით, რა თქმა უნდა, კრიტიკას იმსახურებს, აი ამ წრეებში, რომელიც შენახსენე, კრიტიკას იმსახურებს, იმიტომ რომ დავუშვათ დღევანდელ ეკლესიასაც, როგორც დავუშვათ აი თქვათ ჯვრის მოწამვლის ფაქტი. ეს არის კლასიკური მკრეხელობა, ხო, რაღაც. ყველაზე მეტად კინულად მე ვფიქრობ აღიქვამენ სასურველ პირები, არა დავუშვათ ესეთ რაღაცას, იმიტომ რომ დავუშვათ ესეთი მაგალითი შეიძლება საერო პირებში ყოფილიყო და ყველაზე მეტად კინულად გაიცნენ იმას, რომ პრო ბიზანტიოლობას აბრალებენ დაუშვათ ეკლესიას. რატომღაც და არა იმას დაუშვათ, რომ რომელიღაც საკრალური რაღაცა ნივთისხვანაირად გამოიყენეს. აი საკრალურობის წინააღმდეგ ბრძოლას ხედავთ თქვენ? მე ცოტა სხვანაირად უყურებ გიორგი, უკაცრავად თუ ესე ვერ ხედავ ხო საკითხს და უფრო შეიძლება ირაკლის ხაზის გაგრძელება გამოვიდეს. როცა უფრო ეს არის პოლიტიკური რომანი, მისი ალეგორიულობა შეიძლება მიუსადაგოთ პოლიტიკურ რეალობას და ცოტა გასაკვირია, მაგრამ დღევანდელ ზოგიერთ პოლიტიკურ რეალიას ამ რომანს უსადაგებ. ეს ნიშნავს, რომ რომანი გამოსცას აბარებს, ის არ არის მარტო ლიტერატურის ისტორიის კუთვნილება, არა რაღაც მარადიულ მოდელებზე. Ну, ჯერჯერობით მარადიულია, მოდი ესე თქვა, ხო? როცა ლაპარაკია ეკლესიის პოლიტიკურ ორიენტაციაზე, რომელიც წინააღმდეგობაში მოდის ქვეყნის საერო მმართველის პოლიტიკურ ორიენტაციასთან, პოლიტიკურ ინტენციასთან და პოლიტიკასთან საერთოდ, ეხა მეტი რა გინდა? ესადაგება დღევანდელ საქართველოს, მე ესე ვიტყოდი. ხო, მაგრამ მოდი ვთქვათ ისიც, რომ როცა ვთქვათ 80-იან წლების შუა ხანებში ამ რომანს სწავლობდი, აი აბსოლუტურად წარმოუდგენელი იყო და გვენახა ვთქვათ აი ესეთი და თქვენ ფიქრობთ, რომ ეს რომ ვთქვათ რაღაც აზრით ჩვენს ძირითად დანიშნულებას მივაბათ, ანუ ჩვენ გვიყურებენ მოსწავლეები და სტუდენტები, უნდა ისწავლებოდეს ამ თვალსაზრისით. ანუ ამ ტიპის ნიუანსების ზედა პირზე ამოქაჩვა უნდა ხდებოდეს მასწავლებლის და ბატონმაც არა. იმიტომ თუ გინდა რომ ტექსტი ცოცხალი უკაცრავად თუ გაგაცხოთ, თუ გინდა რომ ტექსტი იყოს ცოცხალი, იწოდეს ინტერესი, ის შეიძლება განხილული იქნას. მე როგორც ხო პოლიტიკურ კონიუნქტურას მაინც და მაინც აქ არავინ არავალდებულებს მას. ზოგად ბატონმაც არ შეიძლება. და ეს პრობლემა სტრუქტურული შესწავლა შეიძლება ამ ტექსტისა კარგად. ერთადერთი ქართული კრიტიკოსი მეგონია აკაკი ბაქრაძე იყო, ნუ სტრუქტურაზე ბატონ გიკაჩეიშვილსაც აღშრომების ოსოსიგოას, მაგრამ აკაკი ბაქრაძე ყველაზე მოკლედ ჩამოაყალიბა, რატო გავს ეს ანტიკურ ტრაგედიას, რა ქვია, ეს რომანი. მოკლედ მე ვიტყოდი, რომ ფართო მკითხველისთვის გასაგები კრიტიკა ამ რომანს აკლია. და კარგი იქნება ეს თვალსაზრისით ამოივსება, იმიტომ რომ ვიმეორებ, მას კითხულობენ ადრეულ ასაკში, მე შეიძლება აღარ დაუბრუნდნენ. და დღეს სწორედ დადგა, ვფიქრობ, ახალი ინტერპრეტაციის დრო. ერთი უკვე ვთქვით, ხო, ეს არის ეკლესიისა და სახელმწიფოს მეტოქეობა ქვეყანაზე პოლიტიკური გავლენის კონების დამყარების თვალსაზრისით. მეორე პრობლემა ეს არის ეროვნული ინტერესების გატარება ქვეყნის შიგნით და აი ამ გატარების გზები. გიორგი პირველის პოლიტიკა, როგორც ის არის რომანში ნაჩვენები, მე ვფიქრობ იმსახურებს დიახაც კრიტიკულს და პროკა აბსოლუტურად პროქართული პოლიტიკა. არა, პროქართული არა, ლაპარაკია პოლიტიკის ხერხებზე უფრო, ის ძალიან ნულოვანი ტოლერანტობა, თუ შეიძლება ეს ტერმინი გამოვიყენოთ. ის ასეთია მათ მიმართ, ვინც მისი აზრით ერთიან საქართველოს ინტერესებს არ ეპასუხება. ჩვენ გვახსოვს ის, რას უშვება პოლიტიკა. ხო, პროკართული რატო ვიკითხე? უბრალოდ ჩაგეკითხებით იმ პერიოდში, როგორც იცით, ნაციონალური იდენტობა არ არსებობდა, ხომ იყო სწორება და ლოიალობა სახელმწიფოს კარზე და ეს ნიუანსები მიუხედავად თქვათ იმისა, რომ იმ პერიოდის თქვათ რეალიებზია საუბარი, აქ ჩანს უკვე. ანუ ნაციონალიზმზე რაღაც აზრით ხარ. რაც შეიძლება იყოს, ну анахронизмი ქვია მგონი მაგას ლიტერატურაში, ხო? ისე როგორც анахронизმია შორენა შედარება ყინწვისის ანგელოსთან, მაშინ არანაირი ყინწვისის ანგელოზი არ არსებობს. ეს საერთოდ ცუდი არ იქნება, თუ სხვა შორის სუბტატ წერილურ სისტემებსაც განუმარტავენ ბავშვებს, რაც ამ რომ რაც ახსენა და ფიქრობს, რომ ირაკლი რომ ეს არის, თქვათ, მაინც დავძინოთ, ეს არის კონსტანტინეს საუკეთესო რომანი ამ თვალსაზრისით. ანუ მეგულის ანუ ენობრივი თვალსაზრისით. თუ არის ამაზე ვარესი რომანები თუ ჩავარნა. მე შემიძლია ხოლმე ჩემი შტაბის წევრებს ვილაპარაკო, დამღლელია.
დამღლელია საკითხავად. აი რითი გაბრაჭულობით ალბათ ხო? ესეთი სტილური მონოტონურობით თუ შეიძლება ასე ითქვას ხო? ეს მოდებათ არქაიზმის სურვილი. მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმ დროინდელ ექსპრესიონისტულ სკოლას თქვა გერმანიაში რაღაცა დიდი ну კი ბატონ შეიძლება ამის გამოძახილია მაგრამ ყველა ვერ გაითვალისწინებს გერმანულ ფილოსოფიას თავისთავად ეს ჩვენი ბრალი მაგრამ ალბათ უფრო ყველაზე უკეთ ეს ყველაფერი რაც ვახსენე დიონისოს ღიმილზე უფრო აისახათ ვიდრე დავშოთ კი დიონისოს ღიმილი სუპერ ტექსტი აი ხა რო არ სხვა თემაზე რო არ გადავიდეთ მინდა რომ აუცილებლად თქვა ზუსტად ამ თემას რომ ყოველთვის პრობლემა არის ხოლმე ჩვენთან აი სწავლების დროს დავშოთ სკოლაში და უნივერსიტეტში ლიტერატურა და ისტორიოგრაფიის აღრევა ეს რომანი რაღაცნაირად ამის ხელშეწყობი ყოველთვის იყო ხოლმე ეხა რო არ ვთქვათ კონსტანტინეს სასარგებლოდ რომ მან იცოდა ეს ისტორიული ნიუანსები არ შეიძლება დაუშვათ გიორგი პირველთან დაკავშირებით კი რაღაც თვითონ პირონ შტრიხებთან დაკავშირებით უფრო ლაშა გიორგის დავინახავთ ვიდრე დაუშვათ გიორგი პირველს იმიტომ ძალიან წირი ინფორმაცია გვაქვს ხო მის შესახებ სამწუხაროდ მაგრამ ფაქტია რომ ეს არის ახლად შექმნილი გაერთიანებული საქართველოს მეორე მეფე ფაქტიურად რომელიც დაუშვათ მამის პოლიტიკის ყველაზე მიდის, მაგრამ ბიზანტიასთან დაკავშირებით თვითონ წინააღმდეგობა აქვს და მამისგან განსხვავებით სხვა გზას ირჩევს. აი აქ ეკლესიის როლი დაუშვათ პრო ბიზანტიურობისა, ხო? მე ვფიქრობ, რომ აი შეიძლება პრობლემა არის თუ ნაციონალური, ეს ნამდვილად არის, იმიტომ რომ შეიძლება თვითონ თანამედროვე გაგები, დღევანდელი გაგები სხვა რამ ვიგულისხმოთ დაუშვათ ნაციონალურ გაგებაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაშინდელი გაგებით გაერთიანებული საქართველოს მეორე მეფეა და ეს პრო ქართულს დავარქმევთ პრო სახელმწიფოებრივს არ ვიცი, მაგრამ ფაქტია, რომ ეკლესია დედოფალთან ერთად. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურაა იმ პერიოდის დაუშვათ, იმიტომ რომ კათოლიკოსი ძალიან კარგად იყენებდა, ხო? პერსონაჟებზეც. ხო, ძალიან კარგად იყენებდა. ანუ მე ვფიქრობ, რომ სახელმწიფოებრივ რაღაცა მუხრუშ წარმოადგენდნენ, ვიდრე დაუშვათ იმ პროგრესს, რასაც შეიძლება გიორგი პირველი იმ პერიოდის. მოდი ორი სიტყვით შეძლების და გვარად შევეხოთ ყველა პერსონაჟს, თქვათ. მეფესაც არსაკიძესაც, ფარსმანს პარსაც, რომელიც რაღაც აზრით გამორჩეული პერსონაჟი და ამბობენ, რომ თქვათ ის არის კონსტანტინეს ხილონი და თქვათ კასიუს ხერეა, ანუ თქვათ იქ სენკევიჩის გადათამაშებას ახდენს რამდენიმე თქვათ ისეთი თლატა ცნობილი არა, მაგრამ მაინც კრიტიკოსი, ნუ გადავიდეთ შორენაზეც, დედოფალზეც, კათალიკოსზეც, აი ხო არ შეგიძლიათ ცოტა ყველაზე ველაპარაკო. ყველაზე მკვეთრი პერსონაჟი ფიქრობ ეს მაინც გიორგი პირველია. ჯესტი თუ გავიხსენეთ არსაკიძე შემოდის და ახლა როცა რომანის მე-4-ზე ცოტა მეტი გაკ წაკითხო. თქვენ რომ საუბრობთ უბრალოდ დავძენთ რომ ეს არის კონფლიქტი სახელმწიფოსა და თქვათ ეკლესიას შორის, მე უცებ წარმოვიდგა რომ არსაკიძე უბრალოდ ინსტრუმენტია ამ კონფლიქტში რაღაც აზრი წერლისთვის, ანუ უშუალოდ კონფლიქტში კი არა, წერლისთვის რომ ეს ყველაფერი რაღაცნაირად თან სხვა მიმართულებითაც წარმართ. შეიძლება აი ხა შევხედე მაგ თვალით, ხო? რაღაცა როგორც ტექნიკური საშუალება ძალიან კრთალი სახეა არსაკიძე. თუ გითხავთ და ის კოლიზიაც ის არჩევანი, რასაც მწერალი გამოათქმევინებს არსაკიძეს, შორენა თუ სვეტიცხოველი ძალიან ხელოვნური მგონია, სიმართლე გითხრათ. აი ეს ორი ბომონის ხო, მაგრამ შორენა, ხო, ვთქვათ, თუ დააკვირდებით მამაკაც პერსონაჟებს, ისინი არიან უფრო სისხლსავსენი, უფრო მკვეთრნი, კათალიკოსი მელქისედეკიც კი ჩემი განცდით არის გაცილებით მკვეთრი პერსონაჟი ვიდრე შორენა. შორენა მოცემულია ყოველთვის სხვა პერსონაჟთა აღქმებში, ხოლო მამაკაც პერსონაჟები ასე არ არიან მოცემული. მათ აქვთ რაღაცა ჩართულ ქალის სახის დახატვა უჭირდა კონსტანტინეს. ვაი, არ შემიხედავს. თქვენ როგორ ფიქრობთ? ხო, არ ვიცი, შეიძლება ამ ფონზე შეიძლება ის მამაკაც პერსონაჟებს პროტაგონისტ არ უჭერდა და პირიქით მკვეთრად სპეციალურად მამაკაც შეიძლება, სრულიად შესაძლებელია. და ფარსმანი ძალიან ფარსმანი მკვეთრი პერსონაჟია ასევე და ძალიან საინტერესო და თუ რაიმე იკითხება სიამოვნებით ამ რომანში, ეს არის ფარსმანის განსჯანი. მისი დიალოგები, მისი შინაგანი მონოლოგები, მისი ამბავი ცხოვრებისეული, ეს ერთი ყველაზე მკვეთრი და ცოცხალი საკითხია. მისი მსჯელობები, თქო, მეფე სთან და ლაპარაკი და ასე შემდეგ, ხო? ესეთი ტიპები არიან ახლაც, ხო? და ცინიკოსი, ბევრის მწოდნე და მაინც მოქმედი ტიპები. ამ ხრო ძალიან საინტერესო პერსონაჟია. მელქისედეკი მეხანსა რო თქვა, შეიძლება წერლის სიმპათია იხრებოდეს უფრო იმ ერთი გულბოროტი მეფისკენ და ეს არის სუფთად კონიუნქტურული ფრაზა იმ დროისთვის, საბჭოთა პერიოდისთვის, როცა შვიდი ხევისბერის და ერთი გულბოროტი მეფის შედარებისას ჯობია იმ ერთი გულბოროტის დაწერილი კანონები. და სტანისეს უნდა მოწონებოდა, ფიქრობ. თუმცა ისე გამოს ერთ-ერთი პერსონაჟი, რომ მე არც ერთის მეხოტბე არა ვარო. ხო,
პერსონაჟი კი ამბობს, მაგრამ მე მგონი იგივე პერსონაჟი ამბობს ამას, რასაც მე ვამბობ, ხო? კათალიკოსი საინტერესო სახეა. ის მიუხედავად ხორციელი უძლურების არის მოღვაწე, დაუზარელი კაცია საოცრად, ხო, გახსოვს, რომ ბევრს დადის და ხო, მოღვაწეობს. მიუხედავად სრული ხორციელი უძლურებისა, თითქმის და ამ ხრივის იწვევს სიმპათიას. გამოხატული სიავე და ბოროტება კათალიკოსის არჩანს და ეს შეიძლება ჩაუთვალო კონსტანტინე გამსახურდიას სიმამაცეთ, იმიტომ რომ 39 წელია რა ამას რო წერს და სამუდამოდ პირი გამოყავს მოღვაწეთ შემართულ ადამიანად და ასე შემდეგ. აი შორენაზე რა იმას ლაპარაკი ცოტა ძნელია. იქ შეიძლება იყოს გარკვეული წინააღმდეგობები და გარკვეული ხელოვნება. შორენაზე რომელიც ოდესღაც იყო ბორენა. ხო. ესეც აღნიშნოთ, იმიტომ რომ შეიძლება ზოგიერთმა მოსწავლემ არ იცოდეს. ბორენა კონსტანტინეს რომანშივე? არა, კონსტანტინეს მდე და კონსტანტინეს უბრალოდ ამბობენ რომ შეეშალა მიერ თავულიასოს ხოლმე. ვირაკი, შენ რას ფიქრობ? ფოსო შორნასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. ძალიან წინ ინფორმაცია გვაქვს მეთქი რომ ამბობთ, მაგრამ ეს რაღაცა მატიანე ქართლისაში არის, რომ გიორგი პირველს მართლა წავდა მეორე ცოლი. ოსთა მეფის ასული. ალდა ერქვა თუ არ ვცდები. ანუ ესეთ ძალიან წერი ცნობა გვაქვს. ანუ მე კიდე იმას ვიზახე რომ კოსმოსზე ნამდვილად ჰქონდა რაღაც ეს ისტორიული ნიუანსების ცოდნა. და ამის მიხედვით ჭრიდა პერსონაჟებსაც. ანუ ვინმე ეს ალეგორია ვთქვა იქ მაშინდელი არსებული რეჟიმიდან შენ არ გესახება. აი ძალიან მიჭერს მაგის თქმა, ძალიან მიჭერს მაგის თქმა, რომ დაუშვათ იმ პერიოდის და სხვათა შორის ახლა ცოტა არ მინდა რომ გამომივიდეს და ბოლომდეც დარწმუნებით ვერ ვიტყვი, მაგრამ მე მაინც გონია რომ კონსტანტინე ამ რომანში იყენებს იმ პერიოდის კონიუნქტურას. ანუ შეფარულად თავის გადარჩენისთვის იბრძვის მაინც. მე ამაში აი დაუშვათ რაღაც ძალიან ძნელი. ხო შეიძლება ერთი სიტყვით თქვა რა. თუნდაც პორტრეტების ხატვაში დაუშვათ რა. იქაც ძალიან ისეთი დეტალებია რომელიც ზოგად პორტრეტს ვერ ქმნის ისეც რა და დაუშვათ ერთ პიროვნებაზე შეიძლება რამოდენიმე ისეთი ალოგიკური ის დაგებატოს. ანუ თავი გაამა. ალიბი, ალიბებს იტოვებს რაღაცას. მას არ აქვს თქო ეპიკური დამოკიდებულება გიორგი პირველის პერსონაჟის ამ გულისხმობ იმ დისტანციას რაც უნდა კონდეს პერსონაჟი როგორც კონდა ისტორიული რომანების მე-20 საუკუნის დასაწყისში თუნდაც ნეორომანტიკულ რომანებს ან თქვა კი ბატონო ერთი ქართველი ავტორი რომელიც როგორც ამბობენ კონსტანტინე გამსახურდიასთან უბრად იყო და ის გარდაიცვალა საქართველოსთან ძალიან შორტს ემიგრაციაში თავის ანდერში წერდა რომ და თხოვდა თავის თანამემამულეებს რომ ეგებ მისი გარდაცვალების შემდეგ ერთ-ერთ საოცავში მის სახელზე დაენტოთ სანთელი თუ გავითვალისწინებთ იმ რეალობას რომ საქართველოს მაშინ საბჭოთა კავშირის ნაწილი იყო, ეს მოქმედება ბუნებრივია, ძალიან დიდ გმირობასთან იყო დაკავშირებული და როგორც გადმოცემით ვიცით, ეს ყველაფერი კონსტანტინე გამსახურდიამ, სწორედ იმ კონსტანტინე გამსახურდიამ გააკეთა, რომელიც თლად კარგ დამოკიდებულებაში ამ ავტორთან არ ყოფილა. მე მაინტერესებს ამ ავტორის სახელი და გვარი. ახლა კი წარმოგიდგენთ წინა კვირის გამარჯვებულს. მოგესალმებით, მე ვარ თამარ ლობჯანიძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ისტორიის მაგისტრი. ტელევიქტორინის შეკითხვაზე რა ქვია ნაწარმოებს, რომლის შინაარსაც არ აქვს კავშირი შუშანიკის წამებასთან, მაგრამ მის სათაურში გამოყენებული ამ ნაწარმოების გმირის სახელი სწორი პასუხია ანა კორძაია სამადაშვილი შუშანიკის შვილები. მადლობა სუხტი ახალ არსა გადაცემას ინტერპრეტაცია, ასევე მადლობა მინდა გადაოხადო დიოგენეს ბაკურ სულაკაურისა და თავისუფალი უნივერსიტეტის გამომცემლობებს დაწესებული პრიზებისათვის. მე მინდა ბოლო კითხვით დაგისვან ჩვენ დიდი ქრონომეტრაჟი არ გვაქვს სამწუხაროდ, უბრალოდ მაინტერესებს ორივე თქვენგანის მოსაზრება, ბუნებრივია. შეძლებს და გვარად მოკლედ, როგორ ისურვებდით თქვენ სკოლებში და უნივერსიტეტებში გესწავლებინათ დედოსტატის მარჯვენა ბუნებრივია თავისთავად იქ დროში განუსაზღვრელი დრო არა გვაქვს, ანუ ძალიან გაწელი დრო არა გვაქვს, რაღაც კონკრეტული თქვა გაკვეთილები არსებობს და ამაში უნდა ჩავეტიოთ. აი როგორ მიაწოდებდით? თლიანად ტექსტს ასწავლიდით, რაღაც ამონარიდებს აჩვენებდით? ამ თლიან ტექსტს ვასწავლიდი, მაგრამ შევეცდებოდი გავსულიყავი იმ პრობლემატიკის მიღმა, რაც ვიმეორე ბოხაზა ავტორმა თავის დროზე. თუმცა ის პრობლემატიკა არ ვიტყვი რომ აქტუალური არ არის. ცხადია, ბოლ პრობლემატიკის ისტორიაში მაინც შემოდის სხვა თუ არაფერი. მაგრამ შეიძლება დაგესწავლებინა სახელმწიფოს ჩამოყალიბების თვალსაზრისით, ესა პერსონაჟების ძერწვის თვალსაზრისით, როგორ კეთდება. შეგვიძლია გველაპარაკა ენაზეც, მაგალითად იმაზე რომ თუნდაც კრიტიკ რასაკვირველია, რასაკვირველია. ამ თელი ეს შენი ხოხბისყელისფერი, ქედნისფერი, სოსანისფერი, ეს რეალურად ლიბრის გადაკვრა არის, შენ ვერ ხედავ ამ პერს. არ და ეს ითვლება პლუსად. ხო და აი სწორედ ამას გადავაზრებინდი კრიტიკულად, რომ ეს არის ზიზილპილო. და სხვა პლუსებს დაანახე. პლუსები და კრიტიკულად შევახედებდი.
ასევე აუცილებლად ჩავხედავდი მანამდელ იმ პერიოდის ანუ შუა საუკუნეების ამ პერიოდის ისტორიას და შევეცდებოდი ბავშვებისთვის ამეხსნა რომ არ არის დრამატული თუ მწერალი ისტორია სცილდება ეს არ არის ისტორიული რომანი ეს არის მთლიანად მისი გამონაგონი ეს არის სახავს მიზნად რომ ის პერიოდი წარმოგიჩინოს მაინც და მაინც პერიოდის წარმოჩენა არ არის ამ რომანის პრობლემატიკა ირაკ შენ როგორ ფიქრობ და უნდა ანუ პირველი შეას უნდა იყოს ყველა ვარიანტი უნდა დაისვას ლიტერატურის სწავლებაში რომ ეს გამორიცხავს ეს არის ისტორია ლიტერატურის სხვა რამ არის და სამწუხაროდ ჩვენ დღემდე დაუშვათ ეს მოყვება ლიტერატურის სასწავლე როგორც ისტორიას თავიდანვე ვთქვით ხო ამ ნაწარმოებს ალბათ აუცილებელია კიდევ რა როგორც ამ ნაწარმოებს აი დათომ ძალიან კარგად აღნიშნა რომ მაინც თავიდან წასაკითხია და საინტერესოა თანამედროვე კრიტიკის თვალით დაუშვათ წაკითხვა. ან რაღაც წერილებიც უნდა დაიწეროს. ხო, მე ახლა რაც მახსოვს დაუშვათ ჩემი სტუდენტობის პერიოდიდან, მახსოვს მხოლოდ ისეთ კრიტიკულ წერილებს, სადაც კონსტანტეს ედავებიან ძალიან რაღაცა ესეთ ისტორიულ ნიუანსებშიც დაუშვათ, რომ მხოლოდ აჯანყება იყო თუ არ იყო. დაუშვათ აი ლიტერატურული კუთხით მე არ მახსოვს ძალიან საინტერესო კრიტიკა. მით უმეტეს აი სოსოსიგუას წერილები მახსოვს, მე მახსოვს დაუშვათ ზვიადის გამოხმაურება ამაზე თუ არ წერილებს ერქვა კონსტანტინე გამსახურდია და ქრისტიანობა. სადაც დაუშვათ სიგუა იძახდა რომ წარმართო, უფრო წარმართულ. ხო, უფრო იყო საუბარი არა დაუშვათ სუფთა ლიტერატურული კრიტიკით, არამედ საუბარი იყო დაუშვათ ისეცა. თავიდან არის წასაკითხი და რაც შეეხება ხა სკოლაში სწავლებას, რა თქმა უნდა, აი იმ პრობლემატიკით, რა პრობლემატიკას დაუშვათ ჩვენ დავიწყოთ საუბარი, ძალიან საინტერესო იქნებოდა. თუმცა ხა შეიძლება დათოს მოსაზრებას დავეთანხმოთ, რომ ცოტა უნდა ავწიოთ ასაკი. კი ბატონო, წავიკითხოთ თავიდან კონსტანტინე გამსახურდია ჩვენი პრონომეტრაჟი ამოიწურა. ძალიან დიდი მადლობა სტუმრებს, ბატონ დავით ბაიჭაძეს, ბატონ ირაკლი გაგაბაძეს. მე ძალიან მოკლედ შეგახსენებთ, რომ ეს იყო გადაცემა ინტერპრეტაცია თავისუფალი უნივერსიტეტის ლიბჯეს და ახალი არხის პროექტი მომავალში. დიდი მადლობა.